ზოგადად მაინტერესებს რომ თუ ტყუილებით სავსე ხალხი არ გუნდა. წავიდეთ ეს ჩვენ ივანიშვილი, გაყვეს ბესელი აქედან და მოვიდეს ხალხი ნორმალური ვინმე. არ გუნდათ ამაზე ლაპარაკი ხვე. ტყუილისფერი სიმართლე ამიგანა რა მიაკობდა და კიდე შემერები არ გვინდათ. არ დავიჯერებ, არაცეთი არ დავიჯერებ. ამათი იმედი არავის არ გაგვაჩნია. ორი ჯოხი დავდივარ ხალი, რომ პურის პური ვიშოვო. Da arcers, arcers partia ჯერ მაგათ არაფერი ნიხარი დახმარება არ გაუწენი. ქუჩაში ხომ ხედავენ რომ ორი ჯოხი დავდივარ. დაბა თუ იკითხა რომელმე პარტია არაცხანიათ ხა არ შეგეძლო რომ დადია და ხმაზე რომ დადია. დაპირებები ჯევრია მაგრამ. ვინ რა დაგპედით ისეთ განსაკუთრებულს ხო ზოგადად არის დასაჯერებოდა ხო დაიჯერო და აი ბავშვებს ხო გეძებიან ასე იქნება ისე იქნება ნამდვილად არ მჯერა იმათი დაპირებების უნდა დაპირდნენ ეს იმათი ლოალეობა აი ესეა პოლიტიკა მაგრამ ცოტა რაღაცა მინიმალური ის ის მეუბნებაში რაღაც რაღაცები გაკეთდა მაგრამ აი როგორც ის ხალხი ცოტა აფერს არ აკეთებდნენ და რა ის იმედი უნდა ხოდებოდა და გააკეთეთ. ეხა გაგვთ იმედი რომ რაიმე შეიძლება. მაგას მომავალ ფიჩენებს რა ვიცი წინასწარ აი. მე სოხუმელგა ცივარვა მე არაფერ. ალბეთ შენ ხალ თავრობის არაფერ არ ნახე. თანდათანობით შეიძლება და კიდე შეიძლება. აბარაკმეთ ეხა ერთ იმედი და განარაშენებს. იმედი გაქვს ესე. იმედი მაქვს მე აფხაზეთი და დინამომცეს. იმედი ღმერთს მომცეს შვილო, აბა როგორ? დინამომცეს ახარაიო შოკოლადები და ნორმალური არავა. რაღაც ზედიწეს. თანდათანობით ყველაფერი მოგვარდება შვილო. ეთესობა რო იქნებოდა, მაინც ცოდა იქნებოდა, მაგრამ კი კრიზისი ყველგან არის ხა და მარტო ხა საქართველოს გამონაკლისი ხო არ არის. ის იმედი მაქვს, იმედი არ მოგეშალოს უბრალოდ. იმედი სწავლობა. ეთე იქნება უკეთესობა, ასე რომ ეს ოფიციალი გარდამავალი წელი იყო და ახლა იქნება უკეთესობა. ყოველთვის ველოდებით გამოსავალს, ყოველთვის ველოდებით რაღაცას, ოღონ კარგი ადამიანი რომელიც მოვა დაგვამშვიდებს, ამას ჩვენ ყველა მივესალმებით. ყოველთვის იმედი გვაქვს რომ უკეთესობისკენ წავიდა იქნება. ივანე შვილისგან ყველა სულწინას ველოდები ყოველთვის. კარგი არაფერი არ გაუკეთებია მაგას. იმედი გაქვს რა მე უკეთესობისკენ შეიძლება? შეჯერობით არაფერი. არაფერი. სიახლე ზონდებია, მაგრამ არ ამგონი არ ამის სიახლე. იმედი გაქვს რა იმესი? სხვა თამობა თუ მოვა კი. ახალი ინფორმაცია. ბევრი რაღაცა დაფიქრა და მე იმედი არ ამ. იმედი არ არის. შეჯერობით არაფერს არ ხედავ. იმედი გაქვს რომ რამე შეიძლება. არა. წვენა დაკარგულია ზოგადად. ის და იმედი. ეხა გაქვს იმედი რომ რამე შეიძლება. არა მგონი. ძალიან შირდა აი იმედი ძალიან შირდა. რა გაიქეს? ეს იაცნარობით მოწესა ხარ კაფე პერსონალი არის 20 გამომი თვა მოსვამდი ეს ის მოსვამდი რა როგორც ის გაფოსენი ხოლო მოსვენი ორასე მოსამოსამდე მიუახსენ ოქსა ორასე სიკირა 50 150 იყო სააკაშულმა და იმაზე გაჩერდა და 10 ლარი ამატა და ეხა 20 ლარი იმედი გაშრა ამის შეიძლება და ჩემი ხელის და ჩემი იმედი მაგრამ რა თუ რამე მიიქი ჯერ ერთი და გადმოვიყვანე ორი მეომარი ბიჭები. ცოლშვილიანია. შვილი კიდე წელს მოეწყო უმაღლესი, ჩემი ბიჭი შვილიშვილი. სამსახური ვერსად ვერ იშოვა. 23 წელია, 23. ცოლი არჩენს, აი პირის რაცხებს და ცოლი არჩენს ხმარს. რატო სად არ მივედით? პორჩი არ მივედის. მუშად რო იმუშავა, მუშად. სად არ მივედით? ხარხანაში ყველგან შევიდა ორი თვე დაიკეტა ის დაიკეტა ის პორჩი ვაფშე რამდენი განცხადება შევიტანე პასუხი არ არის რომ ვირივით რომ იმუშაოს ბიჭმა და თავი სულში რო არჩენა მე აგერ დგავა რამ ხრისკალი და მეც კიდე მასდე პურს რო ბაჭამო შვიშვილებს საჭმენ 70 წლის ხალხი არა ადგილია რა უნდა ვთქვა მე ამთავრობის გულიზე კაი
იმედი გააქვს რა რამე შეიძლება? რა ვიცი და რა ის იმედი მაქვს? რა ვიცი, რას მოიტანს ეს ივანიშვილი აწმი, არ ვიცი.